გადმოყურებთ მეცხრე არცხრასაზე დღის სხვა მთავარი ამბები ეფექტური საინვესტიციო საქმიანობისთვის შექმნილი ფონდი თუ წინასაარჩევნო ფინანსური შავი ხვრელი სად მიდის რკინიგზის მოგება საპარტნიორო ფონდი პირველ ფულად გადარიცხვებს სახელმწიფო კორპორაციებიდან უკვე იღებს 28 მილიონი ლარი რომლის მიზნობრიობაც ჯერ უცნობია მთავრობის მიერ დაფუძნებულ სააქციო საზოგადოებას ამ დღეებში გადაერიცხა ოპოზიცია ფონდის ფინანსების გაკონტროლებას ითხოვს საფონდო ბირჟებზე 24%-იანი წილის განთავსებამდე ცოტა ხნით ადრე საქართველოს რკინიგზა დივიდენდის გაცემას იწყებს. კომპანიის მოგებიდან 28 მილიონი ლარი ამავე წილის ფლობელმა სახელმწიფო ფონდმა მიიღო, რომელიც ერთი წლის წინ სხვადასხვა პროექტის დასაფინანსებლად შექმნეს. საბიუჯეტო სახსრების უკონტროლო ხარჯვის ახალ მექანიზმებზე ოპოზიცია დღეს ალაპარაკდა. სამოქალაქო მონიტორინგი ფაქტობრივად ვერ განხორციელდება, იმარტო იმ მიზეზის გამო, რომ იქნება ფონდის მიერ განხორციელებული ამგვარი პროექტები ან დახურული საერთოდ ან ჩვენ ამის თავობას გავიგებთ ხოლმე მას შემდეგ როცა ეს პროექტები დაფინანსდება და თანხები იქნება გამოყოფილი. სამთავრობო ფონდებში საბიუჯეტო თანხის გადინება ეკონომისტებს არ გაკვირებიათ. ლადო პაპავა დარწმუნებულია, რომ საპარლამენტო კონტროლის პირობებში მთავრობა გაცილებით მეტი ფინანსური რესურსის არამიზნობრივ ხარჯვასაც ახერხებს. ბიუჯეტი მაინც ისეთი ინსტრუმენტია, რომელიც სულცოდა პარლამენტის მხრიდან ხდება მისი კონტროლი, თუმცა ბიუჯეტიდანაც არის ხრელები, მაგალითად ეგრეთ წოდებული სხვადასხვა ხარჯები, რომელიც მთელი საბიუჯეტო ხარჯების 10-დან 15%-მდე მერყეობს. მსხვილი კორპორაციის აქციათა გასხვისების თემაზე ანალიტიკოსების პროგნოზი კიდევ უფრო დამაფიქრებელია. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, როგორ წარიმართება პოლიტიკური პროცესები ქვეყანაში. თუ ნაციონალები დარჩენ ხელისუფლებაში, შემიძლია დარწმუნებით ვთქვა, რომ საქართველოს რკინიგზას დაკარგავს. ექსპერტების მეორე ნაწილი რკინიგზის 24%-იანი წილის გასხვისებას მიესალმება, მაგრამ მათი პროგნოზით თავად გაყიდვის პროცესში შეექმნება პრობლემა.